სტიქია კახეთში, ლაგოდეხში ძლიერმა ქარმა მრავალწლიანი ხეები მოგლიჯა. თავისუფლების ქუჩაზე ორი ხე იქვე მდგომ ავტომობილს დაეცა, შემთხვევის დროს არავინ დაშავებულა. სტიქიისას დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზებიც, რის გამოც მოსახლეობის ნაწილს დენის მიწოდება შეუწყდა. მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით ჩატარდა გზის გაწმენდისა და ელექტროხაზების აღდგენის სამუშაოები. გუშინ ქალაქ ლაგოდეხის ტერიტორიაზე აღინიშნებოდა სტიქიური მოვლენა, კერძო ძლიერი ქარიშხალი, რის შედეგადაც დაზიანდა ელექტროგადამცემი ბოძები, რამოდენიმე ძირი ხე მოითხარა, სამწუხაროდ არის დაზიანებული ავტომობილიც.